სახალხო დამცველი ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა მინის აფხაზეთიდან დევნილ ირაკლი გადელიას ოჯახისთვის ადეკვატური საცხოვრებელი პირობების შექმნის რეკომენდაციით მიმართავს. ირაკლი გადელია ოჯახთან ერთად კანონით დადგენილი წესით რეგისტრირებულია და ცხოვრობს ზუგდიდში, რესპუბლიკური საავადმყოფო შენობაში. მისი საცხოვრებელი პირობები უკიდურესად მძიმეა, რაც საფრთხეს უქმნის ოჯახის წევრების სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. ომბუდსმენის ინფორმაციით, სამედიცინო ცნობი დასტურდება, რომ ირაკლი გადელიას შვილი მიხეილ გადელია მწვავე ლიმფოიდური ლეიკემიით არის დაავადებული. Semo agnishnuli problemis taobaze Irakli Gadelia ramdenjerme mimarta ltolvilta saministros. Miukhedavad amisa Irakli Gadelias kanvertebit konkretuli informatsia misi satskhorebli takmoqopilebasdan dakavshirebit mistvis amdronde utsnobia. Ასევე ახლოს გახსნილ ცირესა ოჯახოთი